Ukrainskne li orit rizgamalo başı prezidenti Saakashvili epistolarul janris romanis namdul gmirad ikça. Bizine Ivanishvili zgushindeli ghiatsarili şemdeg dres Sakartvelos prezidenti erdrovlat ori mimartis adresati gaxta. Medya gaertianeba solidaroba prezidentistkan jurnalistebtan shekhvedras da tagrovil matchoris znelad mosasmel kitkhvebze pasukhis gatsemas moitkhos. Prezidents mimarta dres kampania eshengekhebas monatsile organizatsiebas. Am shemtkhovashi saubaria sakamondeblo tsinadadebata paketze, romelis saarchivno kodekshi tsvlebis shetanas da saarchivno periodchi medya garemos gajansaghebas ithvalisinebs. İnisiyativa kampaniyas monatsileebma parlamentis jer kidev 7 mayis gaatsnes. Konkretuli sakamondeblo tsvlebebis shesakheb matrisashi saertashvilisso gamchuraloba sakartvelos programebis direktori da kampaniayas shengekhebas monatsile Nino Khatiskatsi. Sagamshvidobis Nino, didi madloba. Ori mimartvleba, rogorc ვიცით, ეს არის საარჩევნო კოდექსი და შემდეგი მედია გარემოს გაჯანსაღებული მედიათი დავიწყოთ, რადგან ჩვენ უფრო ამაში ვარ დაინტერესებული ამ შემთხვევაში. კონკრეტულად რაზე არის საუბარი თქვენს ინიციატივაში? ეხ მართლაც ვიტყვი, რომ რამდენიმე მიმართულება, ერთი არის სწორედ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, მეორე მიმართულება არის საარჩევნო დღე, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი ყველაზე დიდი პაკეტი, ყველაზე მასშტაბური და მოცულობითი პაკეტი არის სწორედ მედიასთან დაკავშირებული. Კითხები, რომელიც არ არის 1 და 2, საკმაოდ მოცულობითია თავისი შინაარსითაც და პრინციპებითაც. Არის გარკვეული საკითხები, რომლებიც არისახავენ, თქვა, რაღაცა დამატებითი რესურსებისა და ბიუჯეტების მოძიებას და მათი განხორციელება გაცილებით ადვილი იქნება პოლიტიკური ნებისარცებობის შემთხვევაში, თუმცა ყველა ის საკითხი, რომელიც ამ პაკეტში შევიდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და პლურალისტური გარემოს უზრუნველყოფის ერთადერთი გარანტი. მოდი დავიწყოთ რაღაც თანმიმდევრობით დავიწყოთ. მე გავეცანი თქვენს საკანონმდებლო ცვლილებებს, თავისთავად ხადია. ყველაზე მეტად დამაინტერესა საკითხმა, რომელიც უშუალოდ მართლა ჩვენ გვეხება, მეცხრიერას ეხება, მათ შორის ეს არის გავრცელებასთან დაკავშირებით საკითხები. რა საკანონმდებლო ინიციატივა არის ეს? Რაში მდგომარეობს თქვენ? Ორი მთავარი პრინციპი არის და ორი მთავარი მოთხოვნა, რომელიც ასევე ასახულია ამ საკანონმდებლო პაკეტში. Ერთი არის ეგრეთ წოდებული must carry, ეს ძალიან ხშირად ისმის ხოლმე დღეს უკვე მედია სივრცეში, და მეორე must offer, მე შევეცდები ძალიან მარტივად დაუხსნა რა არის must carry და must offer. Must carry არის ის, რომ საერთო მაუწყებლების ტრანსლირება სავალდებულო გახდეს საკაბელო ოპერატორებისთვის. Ჯერ ვთქვათ, რა არის საერთო მაუწყებელი. Საერთო მაუწყებელი ხართ თქვენ. საერთო მაუწყებელი არის რუსთავი, ორი საერთო მაუწყებელი არის იმედი, კავკასია და ასე შემდეგ. Მართლაც ვთქვათ, საერთო მაუწყებელი არის ის ტელეკომპანიები, რომელსაც აქვთ შერეული პროგრამა. აქვთ აუცილებლად საინფორმაციო საშუალებები და პოლიტიკური ток-შოუები. ეს არის აუცილებელი და რატომ გვინდა, რომ ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ საერთო მაუწყებლებზე და არა ვთქვათ სხვა სატელევიზიო საშუალებებზე და სხვა მედია საშუალებებზე. ეს ერთადერთი მთავარი მიზეზი ის არის, რომ როდესაც ჩვენ პლურალისტურ აზრზე ვლაპარაკობთ და განსხვავებული აზრის მოსმენაზე ვსაუბრობთ, აქ სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა უნდა იყოს ყველასთვის ერთნაირად შესაძლებელი და დამეთანხმებით, რომ საქართველოს მასშტაბით ეს ხელმისაწვდომობა ძალიან დივერსიფიცირებულია და რაც უფრო შორს მივდივარ თბილისიდან, მით უფრო იზრდება ვაკუუმი ინფორმაციისა. Სწორედ ეს არის დავალდებულება საკაბელო ოპერატორებისა, რომ მათ აუცილებლად განათავსონ საერთო მაუწყებლები. Მე მგონია, რომ საკაბელო ოპერატორებს ამ შემთხვევაში პრობლემა არ აქვს იმასთან დაკავშირებით, თქვა იგივე მეცხრე არხი განათავსონ პირიქით, ალბათ რაც მეტი არხია ჩართული კონკრეტულ საკაბელო ოპერატორის მიერ, მოდი ესე ვთქვათ, ეს მათ ინტერესებშია უფრო მეტი მაყურებელი. სწორედ ამაშია საქმე, როდესაც მე ვთქვი, რომ ეს არ მოითხოვს რაღაც განსაკუთრებულ ძალისხმევას, აქ არავინ არ ზარალდება, მოდით ესე ვთქვათ, ერთის ხრევ საკაბელო მაუწყებელი არც ერთ შემთხვევაში არ დაზარალდება, თუ მას რაც შეიძლება მეტი ვთქვათ სატელევიზიო სივრცე ექნება მოცული პირიქით, ალბათ ეს საკაბელო ვთქვათ მაუწყებლები და ეს საკაბელო ოპერატორები უფრო მეტად მომხიბლელი იქნება იმ მაყურებლისთვის. რატომ არ არის ეხლა მომხიბლელი? რატომ არის, რომ საკაბელო ოპერატორები ვთქვათ უარს გვეუბნებიან ვთქვათ ჩართვაზე? ეს ისრარი აქ ძალიან რაღაცა ისეთი მყიფე ზღვარია ჩემს აზრით. ეს მაინც საკაბელო ოპერატორი არის კერძო ბიზნესი. შესაბამისად, მან უნდა გადაწყვიტოს რა არის მისთვის მომგებიანი, რა არის მისთვის ხელსაყრელი და რა არა. მისი დავალდებულება. ჩვენ გვაწყობს ამ შემთხვევაში მეცხრე არ თქვენი მიღებული შეთავაზებები, ამაში აბსოლუტურად გეთანხმები. როდესაც კერძო ბიზნესზე ვსაუბრობ ჩვენ და ამ კონტექსტში განვიხილავთ მედიას, აქ თლად ისე არ არის საქმე, რომ ვთქვათ, რომ ეს არის კერძო ბიზნესი და მეტი არაფერი.
Medya არის ერთადერთი საშუალება, რომელმაც შესაძლოა გავლენა მოახდინოს საზოგადოებრივ აზრზე. Საქართველოში დამოუკიდებელი მედია არ არის იმ გაგებით, რომ მედია მფლობელების უკან ნაციონალური, მე ვგულისხმობ, მთელი ქვეყნის მასშტაბით მაუწყებელი სატელევიზიო საშუალებების კომპანიების უკან დგანან ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებებასთან არიან დაახლოებული. Შესაბამისად, აი ეს მონოპოლია, რომელიც უკავია თქვათ ერთის ხრივ ამ ეროვნულ მაუწყებლებს, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით მაუწყებლობენ, იყენებენ ამ მონოპოლისტურ მდგომარეობას და რა თქმა უნდა უკვე არათანაბარ მდგომარეობაში არიან ჩაყენებული მედია საშუალებები. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კერძო ბიზნესზე და წმინდა ბიზნეს ინტერესებზე, მედია საშუალებების და საქართველოს კონტექსტის მიმართებაში ეს თემა მთლადაზე არ არის და ეს პოლიტიკა განსაზღვრავს. თქვენ ვთქვათ, რომ ამ ცვლილებით თქვენ გინდათ აიძულოთ ხელისუფლება, რომ ის არ ერეოდეს ოპერატორებს. Реально ეს ასეა, მასკერი ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა რომ ისევე როგორც რუსთავი ორის იმედის საზოგადოებრივი მაუწყებლის ყურება შეუძლია საქართველოში ბევრ ადამიანს, ასევე კავკასიის მაესტროს, მეცხრე არხის და ყველა სხვა საერთო მაუწყებლის ყურების საშუალება ჰქონდეთ და მეორე მასთოფერსაც ვიტყვი. ეს არის უკვე საწინააღმდეგო პოზიცია, როდესაც მაუწყებელს აქ აკრძალვა, რომ შეწყვიტოს მაუწყებლობა ეროვნულ მაუწყებლებზე საუბარი, შეწყვიტოს მაუწყებლობა საკაბელოზე. ანუ აქ ეს შემთხვევაა, როდესაც თქვა იმედმა და რუსთავმა უარი თქვა გლობალზე. ვისთან დაკავშირებით უკვე იყო და აქ ეროვნულ მაუწყებლებზე სწორედ იმიტომ შევაჩერეთ ჩვენ ყურადღება და მთავარი აქცენტი გადავიტანეთ ამაზე, რომ ეროვნული მაუწყებლები არიან სწორედ ის მედია საშუალებები, რომლებიც მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაიცემიან და მათ აქვთ ბერკეტი, ასე ვთქვათ. ერთი კითხვა მოგვშვიდე, საკაბელო ოპერატორებში თუ განიხილება ვთქვათ ისეთი ოპერატორები ამ შემთხვევაში, როგორიც არის ვთქვათ სილკნეტი და კავკასოს ონლაინი. Საკაბელო ოპერატორებში. Საკაბელოა ესეც. დიახ, რა თქმა უნდა, საკაბელო ოპერატორია ყველა ეს ჩამოთვლილი და კიდევ უფრო დამატებით. ინტერნეტ ტელევიზიები, ანუ განსხვავებას არ იძლევა ამ შემთხვევაში, რადგან კაბელით გავრცელებაზე უბრალოდ. ხო, ეს არის უბრალოდ კაბელით გავრცელებული საშუალებები და აქ იგულისხმება სილკნეტიც და სხვა ნებისმიერი სხვა საკაბელო საშუალებები შესაძლებელია იყოს რეგიონული საკაბელო საშუალებები, თუმცა ამ შემთხვევაში, ვთქვათ, იმ რეგიონში, ვთქვათ, საერთო მაუწყებელი თუ არის რა შეიძლება სხვა ცვლილებებს მოდი მედიაზე განვაგრძო საუბარი. დამატებით ვთქვათ, დამატებით ვიტყოდი რამდენიმე თემას. ერთი არის გამჭვირვალე რეკლამის თემა, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. თქვენ მოგეხსენებათ, ალბათ ყურადღებას ადევნებთ, რომ ძალიან ხშირად სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებები რეკლამას განათავსებენ ხოლმე სატელევიზიო სივრცეში. ეს რეკლამა საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება ამ რეკლამაზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზოგადად საჯარო დაწესებულებებს არ უნდა ქონდეთ აკრძალვა იმასთან მიმართებაში, რომ მათ თავისი უწყების რეკლამირება მოახდინონ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი თანხა, რომელიც უწყების რეკლამირებას უკავშირდება. ეს იქნება რეკლამის დამზადება, მისი განთავსება, თუ ნებისმიერი ხარჯი, რომელიც კი დაიხარჯა სარეკლამო, ვთქვათ, ხარჯებზე. იყოს გამჭვირვალე და განთავსებული ყოველ კვარტალურად, მაინც იყოს საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და ეს ინფორმაცია შემდგომში, ვთქვათ, აკუმულირდებოდეს, ვთქვათ, იგივე რეგულირებელ ორგანოში და ეს იყოს, ასე ვთქვათ, ვებგვერდის შუალებით განსაჯაროვებული და ასე ვთქვათ, ასევე შესყიდვების წესი იყოს გამჭვირვალე და შესყიდვების წესი და პროცედურები იყოს. საერთოდ, როდესაც სახელმწიფო უწყებების რეკლამაზე ვსაუბრობთ, მე არ ვიცი ეს, როდესაც დგება ბიუჯეტები ამ უწყებების, მათ აქვს ესე სარეკლამო ბიუჯეტი ცალკე ხაზად გამოყოფილი თუ ასეთი რამე როგორც წესი არის? იცით რა, სარეკლამო კომპანიებს აქვთ ხოლმე, ხო, თქვათ, PR აქციების ჩასატარებლად სარეკლამო. Медиастан დაკავშირებული ხარჯები შესაძლოა გამოყოფილი ქონდეთ, თქვათ, სატელევიზიო კონკრეტულ უწყებებს, თუმცა აქ საუბარია იმაზე, რამდენად თანმიმდევრულია ეს ხარჯები. არის გასაგები, რომ მაინტერესებს თუ არის საერთოდ ესეთი ცნება, რომ ქონდეს, თქვათ, სახელმწიფო. კი, რა თქმა უნდა, რეალურად სახელმწიფო უწყებას შეუძლია საიმიჯო, თქვათ, რეკლამები დამზადოს და ეს უკავშირდება კიდევ ერთ მეორე თემას, რომელიც ასევე რეკლამასთან დაკავშირებულია, ეს არის სოციალური რეკლამა.
სოციალური რეკლამა კანონში იყოს საკმაოდ ასე თუ ისე კარგად გაწერილი ის რომ სოციალური რეკლამაში უნდა იყოს აუცილებლად საზოგადოებისთვის საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია მოქალაქე რომელიც უყურებს ამ რეკლამას უნდა იღებდეს ისეთ ინფორმაციას რომელიც მას რაღაცას მისცემს ძალიან მანკიერი პრაქტიკა დამკვიდრდა ჩვენ რეალობაში როდესაც უწყებები აგზავნიან ტელევიზიებში მათ შორის საზოგადოებრივ მაუწყებელში რეკლამას რომელიც არის თქვენ რომ ნახოთ ეს რეკლამა არანაირი კავშირი არ აქვს მას სოციალურ რეკლამასთან ეს არის ტიპიური პოლიტიკური რეკლამა სადაც უბრალოდ არჩანს რაღაც პოლიტიკური პარტიის ნიშანი ან სლოგანი არჩანს თუმცა დანარჩენი მისი შინაარსი არის ტიპიური წინასაარჩევნო პოლიტიკური რეკლამა და თხოვენ თქვა საზოგადოებრივ მაუწყებელს ზანდ ისეთი რთული დასადგენი აქვს თუ არა არ არის რთული დასადგენი და სწორედ ახლა მინდოდა მეთქვა ის რომ სოციალური რეკლამის უფრო დეტალიზებული განმარტება მოხდა ჩვენს მიერ წარდგენილ რედაქციაში ამ და ერთი დამატებითი ფაქტორი დაემატა არის ის რომ აქამდე ვთქვათ საზოგადოებრივი მაუწყებელი ან სხვა უწყებები თუ უფასოდ განათავსებდნენ ამ ეგრეთ წოდებულ სოციალურ რეკლამას რა თქმა უნდა ამით ისინი კანონს აღარღვევდნენ იმიტომ რომ მათ მხოლოდ სოციალური რეკლამის განათავსების უფლება ჰქონდათ თუმცა პასუხისგებლობა არ არსებობდა პასუხისმგებლობის ზომები არ იყო განსაზღვრული ანუ იყო განსაზღვრული დარღვევა მაგრამ ამ დარღვევებით იჯები არ შემოვიღეთ ახალი დამატებითი ორგანო და შუამავალი ეს არის მარეგულირებელი ორგანოს სახით და მიგვაჩნია რომ ყველა ეს სოციალური რეკლამა რომელსაც დაამზადებს უწყება უნდა გაიგზავნოს მარეგულირებელ ორგანოში მან უნდა დაადოს ვიზირება რომ ეს ნამდვილად არის სოციალური რეკლამა და პირიქითაც თქვა ტელევიზიას თუ მოაწვდის მე შემდგომში მარეგულირებელი ორგანო ან თქვა იგივე ეს კომპანია რომელიმე უწყება რეკლამას და ეტყვის რომ ეს არის სოციალური რეკლამა და თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს არ არის და არ გაქვთ ვალდებულება განათავსოთ თქვენ შეგიძლიათ მარეგულირებლის საშუალებით იტავთ. ანუ ჩვენ შევეცადეთ უფრო მეტად გამჭვირვალე და პასუხისგებლობის ზომებით განსაზღვრული რაღაცა. მოდი გადავიდეთ ახლა უშუალოდ საარჩევნო კოდექსზე. ერთი კითხვა მაქვს, მე წავიკითხე ახლა ძალიან ბევრი და ძალიან კარგი ინიციატივაა მართლაც, მათ შორის თქვათ ის რომ CSGO-ს ხდომები ინტერნეტით უნდა გადაიცემოდეს ონლაინ რეჟიმში, რაც ყველა მსურველს მისცემს საშუალებას რომ თვალი ადევნოს, მათ შორის იმაზე თქო, ვის ეგრძალება აგიტაციაში მონაწილეობა, ანუ თქვენ გაზარდეთ ესეა გარკვეულწოდ არც ისე, მაგრამ ნუ ლოგიკურად, ხო, შესაბამისად. ეს ყველაფერი ჩემთვის გასაგებია, ხა ამაზე საუბარი ძალიან შორსაც გვყავს, მეგონი. ერთი ძალიან მარტივი კითხვა მაქვს. ნაციონალურმა მოძრაობამ შარშან დაახლოებით ამ დროს არის სურვა საარჩევნო კოდექსზე საუბარი პოლიტიკურ პარტიებთან. ხო, იყო რაღაც რვიანი, რომელიც მერე გარდაიქმნა ექვსიანად, ბოლოს ორიანი დამთავრდა და ასე შემდეგ. და პრინციპში ალბათ ჩემი შეფასება ესეთია, მათთვის უფრო მომგებიანი იქნებოდა, რომ საარჩევნო კოდექსზე შეთანხმებულიყო, ვთქვათ, ოპოზიციის წარმომადგენლებთან და ერთქოთ, რომ აი ჩვენ ესეთი დემოკრატიულები ვართ. რატო გონიათ, რომ თქვენი ცვლილებები მათთვის იქნება მისაღები? ჩვენ არ გონია. ჩვენ ერთი ყველაზე დიდი წარმატება ჰქონდა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონთან მიმართებაში, როდესაც მართლაც აბსურდული დებულებები მოვახერხეთ და იქიდან ამოვიღეთ. მე არ ვარ, ვთქვათ, ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩვენ წარვადგენთ სამწუხაროდ ესეა, თუმცა ეს არის ჩვენი ერთი კიდევ დამატებითი მცდელობა, რომ წამოვწიოთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რომლის მოგვარების გარეშე ძალიან ძნელია რომ ითქვას, რომ თანაბარი პირობები არის პოლიტიკური პარტიებისთვის უზრუნველყოფილი. მინდა კითხოთ, 7 მაისს შეიტანეთ ეს ცვლილებები, რამდენთანაც ვიცი, დავით ბაქრაძესაც შეხვდით, ამასთან დაკავშირებით, პალიკო კუბლაშვილსაც შეხვდით. და რა დაპირება მიიღეთ? ორი კვირა აგასული. კი, არ არის დაპირება, კონკრეტული დაპირება არ არის. არის ასეთი შეთანხმება, რომ თქვა, ჩვენ ხვალ არის შეხვედრა პალიკო კუბლაშვილთან, სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. არის ასეთი დაპირება, რომ ჩვენ გავივლით ამ საკითხებს და იმ საკითხებთან მიმართებაში, რომელთან დაკავშირებითაც იქნება მზაობა, რომ რაღაცა ცვლილებები შესაძლოა განხორციელდეს, შემდგომში იქნება უფრო დეტალური განხილვა უკვე საკომიტეტო მოსმენებით და ჩვეულებრივი პროცედურით. ძალიან ცოტა დარჩენინო არჩევნებამდე რეალურად ნუ 1 ივნის დაიწყება ალბათ ოფიციალური კამპანია ეს 2 თვეა 1 ხო 1 ივლისს უკაცრავად ხო 2 თვეას დარჩენილი 1 თვე შეიძლება ეს ჩვენ გვინდა რომ დაიწყოს წინასაარჩევნო კამპანია თუმცა ის 2 თვით ადრე დაიწყება მაინც დაახლოებით ესე იგი ნება 1 აგვისტო ავიღოთ ხო მართლა ხა 1 ივლისამდე 1 თვეა 1 აგვისტომდე 2 თვეა დარჩენილი სულ რაღაც პროცედურა დიდია ახლა ესეთი ტიპის კანონის განხილვის. ჯერ საკომიტეტო მოსმენები, შემდეგ პირველი მოსმენა, მეორე მოსმენა, მესამე მოსმენა, საგაზაფხულო სესია მთავრდება პრაქტიკულად. ანუ დათვლილი რამდენად რეალურად მიგაჩნიათ რაღაცა შეიძლება. რა თქმა უნდა, რიგ გარეშე და
თუ არ დაინიშნება ვთქვათ რი გარეშე ეს ხდომები ამ შემთხვევაში მიიღება ამის ვერ მოესწრება ამ საგაზაფხულო სესიის განმავლობაში ეს მოსწრებადია იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკური ნება იარსებებს და უფრო მეტიც მე მინდა აუცილებლად თქვა ეს და გავუსვა ხაზი საარჩევნო კოდექსი და ზოგადად ის კანონმდებლობა რომელიც დღეს გვაქვს არ არის იდეალური თუმცა არც ძალიან ცუდია ამ კანონის პირობებშიც კი თუ ხელისუფლების კეთილი ნება იქნება თუნდაც აასრულოს ის რეგულირებები რომელიც არის კანონში ეს უკვე იქნება ძალიან დიდი მიღწევა და ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. მაგრამ წეგან ამბობდით რომ თუ ამ თქვენს ინიციატივებს არ მიიღებენ გარკვეულწილად არათანაბარი პირობები შეიქმნება არჩევნებში მონაწილე ის რეგულაციები რომელიც ჩვენს გვაქვს ჩადებული დამატებით ბევრ ქვეყანაში კანონში არ წერია თუმცა ეს პრეცედენტები და ის შემთხვევები რომელიც ჩვენთან ხდება ხოლმე მაინც არ ხდება და მაგალითს მოვიყვან როცა ჩვენ საჯარო მოხელების წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობაზე ვსაუბრობთ ჩვენ თავაზობთ აკრძალვას ერთი კონკრეტული მიზეზის გამო ეს ადამიანები საჯარო მოხელები და თანამდებობის პირები იღებენ შვებულებებს მასობრივად და თავიდან ბოლომდე თავის პერსონალურ შვებულებას და თავის პერსონალურ დასვენების დღეებს წარმოვიდგინოთ თვითონმა ჩვენგანმა რა მნიშვნელოვანია ჩვენთვის დასვენება ახარჯავენ პოლიტიკურ პარტიას. მე მეეჭვება რომ ეს ადამიანები თავისი სურვილით და გულანთებულები მართლა ამას გულით აკეთებდნენ. ასეთი რამ არ მოხდება იმ ქვეყანაში სადაც აკრძალვა არ არის. როდესაც მე ვლაპარაკობ აი ამ შედარებას ვაკეთებ სწორედ ამას გულისხმობ. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ორი მიდგომა. ერთი ის რომ უფრო მეტი აკრძალვები ჩავდოთ თუ ამაზე ხელისუფლება წამოვა, ან მეორე ამ თემებზე ვთქვათ უფრო მეტი ყურადღების გამახვილებით და იმის თქმით რომ ეს არის მანკიერი პრაქტიკა და არასწორია, როდესაც ადამიანები არა თავისი ნებით ორგანიზებულად და მიზანმიმართულად და კანონის ვთქვათ ხანდახან გვერდისავლით, კანონის დარღვევით ან ვთქვათ კანონის ზღვარზე სიარულით ეწევიან კამპანიას და ეს რატომღაც მხოლოდ ერთი პარტიის სასარგებლოდ ხდება ხოლმე, ეს არ არის სწორი და ეს არ არის ჯანსაღი წინასაარჩევნო გარემო. და კიდევ ერთი კითხვა და დავასრულოთ ამით, თუ პარლამენტი ამ შემთხვევაში, ნუ ნაციონალური მოძრაობაში გვიძლია პირდაპირ ვთქვა რატენის ენერგიის უმრავლესობაში არ გაიზიარებს თქვენს შენიშვნებს, თქვენს ინიციატივას, შეიძლება თუ არა ითქვას რომ მაშინ არჩევნები ჩატარდება არათანაბარ მდგომარეობაში სხვადასხვა სუბიექტებისთვის, თუ ეს მაინც ესე არ არის საბოლოო ჯამში. არათანაბარი მდგომარეობა და არათანაბარი პირობები უკვე არის. უკვე არის. ამდენი თქვენ ზათხართ რომ ეს არჩევნებამდე თქვა და არ ვთქვა არჩევნებში ხშირად ხდება ხოლმე რომ არჩევნების შემდეგ პოსტ ფაქტუმ იწყება რაღაცების განხილვა, როდესაც უკვე ყველაფერი დასრულებული. არჩევნების ბედი არჩევნების დღეს არ წყდება და ეს ჩვენ ვიცით, მით უმეტეს ბოლო წლების ტენდენციები საქართველოში არის ამგვარი, რომ ძალიან დიდი რესურსი იხარჯება იმისათვის, რომ არჩევნების დღეს უკვე ბევრი რაღაცა გადაწყვეტილი იყოს. სამწუხაროდ ამაზე ჩვენ ლაპარაკობთ მუდმივად, მასშტაბები განსხვავებულია. მე მაგალითად შევადარებ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნები იყო ყველაზე უარესი წინასაარჩევნო პერიოდის თვალსაზრისით. თუ შევადარებთ იგივე საპარლამენტო და შემდგომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, არც საპარლამენტო არჩევნები იყო კარგი. იგივე ხდებოდა 2010 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს, თუმცა ნაკლები მასშტაბებით. მე მინდა ვთქვა, რომ დღეს არსებული დარღვევები და დღეს რეგიონებიდან წამოსული ინფორმაცია იმდენად დიდი და ულევია, რომ ჩვენი თანამშრომლები მუდმივად ამ ინფორმაციის გადამოწმების პროცესში არიან და ვერ აუდიან. რეალურად სიტუაცია მართლაც ძალიან საგანგაშოა. ჩვენ ყავდა ჩვენ წარმომადგენლის ლორიოდე დღეს წინა ამაზე საუბრობდით. კი და ეს პრობლემა დღესდღეობით დგას. ჩვენ ამაზე საუბრობთ. ჩვენ ძალიან მალე კიდევ უფრო მეტი უკვე წერილობითი ანგარიში გვექნება ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს დაფიქსირდება ყველა საშუალებით რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ნინო ხალხისკაცი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი.